როგორ გადანაწილდება თანამდებობები მეცხრე მოწვევის პარლამენტში. დაასრულა თუ არა კონსულტაცია მართველმა გუნდმა და ვინ არიან ქართული ოცნების კანდიდატები. როგორია ნაციონალური მოძრაობისა და პატრიოტთა ალიანსის გეგმები და ოპოზიციის კვოტით ვინ დაიკავებს ვიცესპიკერების პოსტს. მიშა ფეიქრიშვილი კი ამბობთ. Globaluri მეწარმეობის კვირეული საქართველოში. Auditorias sitqvit პრემიერ-მინისტრმა Georgi Kverikashvilma და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში Yankeli მიმართეს. Რა პროექტები წარადგინეს სტარტაპს საქართველოს გამარჯვებულმა გუნდებმა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა? Მეწარმეობის ხელშეწყობის რა პროგრამები გააცნეს საზოგადოებას? Როგორ იქცევა იდეები რეალობად? და რა პერსპექტივას უქმნის ახალგაზრდებს მასშტაბურ საერთაშორისო პროექტში ჩართვა? იკა მუკბანიანი დეტალებით. Საღამომშვიდობისა ეს 2030-ა გადაცემის ნახვა 2030-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ მე მაკა ცინცაძე ვარ და 2030-ის ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Რა პრიორიტეტები განისაზღვრა დედაქალაქის 2017 წლის ბიუჯეტში და პასუხობს თუ არა მოსახლეობის ინტერესს რა პროექტების განხორციელება იგეგმება მომავალ წელს როდის განახლდება სრულად თბილისის ავტოპარკი და რა რეგულაციები დაუწესდებათ ქალაქში მოძრავ ტაქსებს აქვს თუ არა თბილისის მთავრობას ქალაქის საცობებისგან განტვირთვის გეგმა და მოხდება თუ არა სიტი პარკთან 2007 წელს დადებული ხელშეკრულების გადახედვა 2030-ის შეკითხვებს თბილისის მერი დავით ნარმანია უპასუხებს მანამდე კი დღის სხვა თემები ვინ რა თანამდებობებს დაიკავებს ახალი მოწვევის პარლამენტში უკვე ცნობილია ქართულ ოცნებაში აცხადებენ რომ ყველა კანდიდატს გუნდის სრული მხარდაჭერა აქვს ნაციონალურ მოძრაობა კი შიდა კონსულტაციებს განაგრძობს და უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი ვინ იქნებიან წარდგენილნი საპარლამენტო თანამდებობებზე პატრიოტთა ალიანსი პარლამენტის ვიცესპიკერის პოსტზე ირმა ინაშვილს წარადგენს მიშა ფეიქრიშვილი არ ყვევდა როგორ ნაწილდება საპარლამენტო თანამდებობები მეცხრე მოწვევის პარლამენტში მიშა მოგესალმები და გისმენთ დიახ, საქართველოს პარლამენტში მოხვედრილი სამი პოლიტიკური პარტიიდან ორმა უკვე პრაქტიკულად დაასრულა კონსულტაციები თანამდებობებთან დაკავშირებით. საუბარია ქართულ ოცნებასა და პატრიოტთა ალიანსზე, რაც ეხება ნაციონალურ მოძრაობას. პარტიაში აცხადებენ, რომ კონსულტაციები ამ დრომდე გრძელდება. ჩვენი ინფორმაციით არ არის გამორიცხული, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ვიცესპიკერის თანამდებობაზე ელენე ხოშტარიას კანდიდატურა დაასახელოს, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნეთ, ჯერჯერობით კონსულტაციები გრძელდება და საბოლოო გადაწყვეტილება საზოგადოებისთვის სავარაუდოდ ხუთ შაბათს გახდება ცნობილი. ასევე ჩვენი ინფორმაციით არ არის გამორიცხული, რომ საპარლამენტო უმცირესობას, რომელიც საქართველოს პარლამენტში შეიქმნება, კვლავ დავით ბაქრაძე მოხელმძღვანელობს. რაც ეხება პატრიოტთა ალიანსის გეგმებს, ამ მიმართულებით მათ უკვე, როგორც აღნიშნეთ, კონსულტაციები დაასრულეს. ირმა ინაშვილმა სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება აღნიშნულთან დაკავშირებით. და განაცხადა, რომ ის როგორც პარტიის გენერალური მდივანი დასახელებული იქნება პარლამენტის ვიცესპიკერის თანამდებობაზე და პატრიოტთა ალიანსი ამ კვოტას სწორედ ირმა ინაშვილს დაუთმობს. ასევე ცნობილია, თუ ვინ იქნება პატრიოტების ფრაქციის ხელმძღვანელი. ირმა ინაშვილი დღეს ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნავდა, რომ პარტია აქტიურად აპირებს საპარლამენტო საქმიანობაში ჩართვას. წინასწარი განწყობებით იქნება ორი ფრაქცია, მაგრამ ეს საკითხიც არ არის საბოლოოდ გადაწყვეტილი. გადაწყვეტილია, რომ ნაციონალური მოძრაობა აპირებს გამოიყენოს თავისი ქვოტები კომიტეტებში, დელეგაციებში იმისთვის, რომ ყველა ბერკეტი იყოს ამუშავებული საპარლამენტო ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. ჩვენმა პარტიამ და ჩვენმა გუნდმა გადაწყვიტა ვიცესპიკერის პოსტზე მეწარმოადგინოს პარტიის გენერალური მდივანი. ჩვენ ასევე გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ფრაქციას პარლამენტში უხელმძღვანელებს ჩვენი თანამებრძოლი, ჩვენი პარტიის წევრი გიორგი ლომია. ჩვენ ასევე გადავნაწილდებით სხვადასხვა კომიტეტებში. ჩვენი მთავარი ამოცანაა ვიყოთ ხალხის ხმა საქართველოს პარლამენტში და მე მერწმუნეთ, რომ აი ეს ექვსი კაცი უფრო ბევრ საქმეს გააკეთებს მეცხრე მოწვევის პარლამენტში, ვიდრე მთელი დანარჩენი დეპუტაცია ორივე პარტიის სხვადასხვა. რაც ეხება მართველ გუნდს, ამ დროისთვის უკვე პრაქტიკულად ცნობილია, თუ ვინ იქნებიან კანდიდატები სხვადასხვა თანამდებობებზე საქართველოს პარლამენტში. 15 საპარლამენტო კომიტეტიდან ამ დროისთვის საზოგადოებისთვის ცნობილი იყო 13, რადგან მიმდინარეობდა ბოლო ორ კომიტეტზე
კონსულტაციები დღეს ცნობილი გახდა, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობაზე წარდგენილი იქნება სოფო კილაძის კანდიდატურა, რომელიც მაჟორიტარი დეპუტატი გახდა ნაწალადევის რაიონიდან. გარდა ამისა, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტს ხელმძღვანელებს მიხეილ ყაველაშვილი. დღეს პირველად თითქმის ორკვირიანი პაუზის შემდეგ მედიასთან კომენტარი გააკეთა პარლამენტის პირველმა ვიცესპიკერმა მანანა კობახიძემ, რომელსაც, როგორც ცნობილია, გუნდმა შესთავაზა სწორედ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა და მანანა კობახიძემ ამ თანამდებობაზე უარი თქვა. კობახიძე უარყოფს გავრცელებულ ხმებს და ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ გუნდში ამ მიმართულებით იყო გარკვეული დაპირისპირება ან უკმაყოფილება. კობახიძე აცხადებს, რომ ის რიგითი დეპუტატის თანამდებობით განაგრძობს საქართველოს პარლამენტში საქმიანობას. გეტყვით, რომ ნამდვილად იყო შემოთავაზება, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ გავაგრძელო ამ შემთხვევაში ყოველგვარი თანამდებობების და რეგალიების გარეშე პარლამენტში საქმიანობა. მე ადამიანის უფლებებს ვიცავდი პარლამენტის წევრობამდეც, პარლამენტშიც ძალიან აქტიურად მუშაობდი ამ თემებზე და რა თქმა უნდა, საპარლამენტო უფლებამოსილების ამოწურვის შემდეგაც ვაპირებ, რომ ვიყო ამ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა პირადად პრემიერს, როგორც პარტიის თავმჯდომარეს, სწორედ მისგან იყო თხოვნად შემოთავაზებაც. მადლობა გუნდის ყველა წევრს ესეთი მაღალი ნდობისთვის, მაგრამ ნუ მე გავაკეთე არჩევანი. მე დარწმუნებული ვარო, კომიტეტი, მისი შემადგენლობა, მთელი აპარატი, რომელიც არის მობილიზებული და ძალიან დიდ სამუშაოს ასრულებს ახალი თავმჯდომარის არჩევის თანავე, გააგრძელებს იმ საუკეთესო პრაქტიკას, რაც აქვს. სოფო კელაძეს აქვს ძალიან საინტერესო გამოცდილება მართვის და მენეჯმენტის კუთხით. დღეს დასახელებულ ორი კომიტეტის თავმჯდომარეობის კანდიდატებს მედიასთან განცხადებები არ გაუკეთებიათ. პირველ პლენარულ ცდომამდე დარჩენილია 4 დღე. პარასკევს 18 ნოემბერს გაიმართება მეცხრე მოწვევის პარლამენტის პირველი პლენარული სესია, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი გახსნის. პირველივე სხდომაზე უფლებამოსილება შეუწყდება ქართული ოცნების ის პირველ ნომერს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს, მას შემდეგ რაც მოხდება პარლამენტის ფორმირება. და სწორედ ამის შემდეგ უკვე, როგორც ცნობილია, 19 ნოემბერს გახდება მთავრობის ახალი შემადგენლობის სია ცნობილი საზოგადოებისთვის. სწორედ პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გადაუგზავნის საქართველოს პარლამენტს შესაბამის სიას, რის შემდეგაც უკვე პარლამენტი ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება, რომელსაც ის მიიღებს, ეს იქნება საქართველოს მთავრობისთვის ნდობის გამოცხადება, ამისთვის კი 76 დეპუტატის ხმა საჭირო. მადლობა, მიშა ფეიქრიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ბრიუსელში გამართული შეხვედრის შედეგად აღმოსავლეთ პარტნიორობის შესახებ ერთობლივი განცხადება მიიღეს. დოკუმენტის მიხედვით, ევროკავშირის საბჭო საქართველოსთან, მოლდოვასა და უკრაინასთან ასოცირების შეთანხმების განხორციელებაში მიღწეულ პროგრესს მიესალმება. ამავე დოკუმენტის მიხედვით, ეს ევროკავშირთან პოლიტიკური ასოცირებისა და ეკონომიკური ინტეგრაციის დაჩქარებას უზრუნველყოფს. ამასთან, საგარეო საქმეთა მინისტრები ხაზს უსვამენ საქართველოსა და უკრაინის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესების დროულად დასრულების მნიშვნელობას. უკვე არაერთხელ განაცხადე და მიმაჩნია, რომ საქართველომ და უკრაინამ შეასრულეს პირობები. მე პოზიტიურ გადაწყვეტილებას ძალიან მალე ველოდები, რადგან ამ ქვეყნების მოქალაქეები ამას იმსახურებენ. მე კვლავ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ჯერ კიდევ ნოემბერია, ამიტომ დეკემბერში პროცესის დასრულების შესაძლებლობა არსებობს. ერთადერთი მიზეზი ამ პროცესის გაჭიანურების არის ის, რომ საჭიროა ევროკავშირსა და ევროპარლამენტს შორის შეჩერების მექანიზმთან დაკავშირებით შეთანხმების მიღწევა. მე გადაწყვეტილი მაქვს მხარი დაუჭირო საქართველოს და უკრაინას, რომლებმაც შეასრულეს ყველა მოთხოვნა და აბსოლუტურად იმსახურებენ ნდობას. მზადვარ საქართველოს და უკრაინის მხარდაჭერის შესახებ საკითხი დავაყენო. ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკებები შეჩერების მექანიზმთან დაკავშირებით. წუხვა, რომ მოლაპარაკებების გაჭიანურებამ ეს საკითხი გაართულა. ამან ჩვენ დამინდობა შესაძლოა პრობლემა შეუქმნას. საქართველოსთვის ამ პროცესის დაჩქარება მნიშვნელოვანია. ევროპის ორ ქვეყანაში ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში რუსეთთან დაახლოების მომხრე კანდიდატებმა გაიმარჯვეს. კიშინოვის ქუჩებში უკვე დაწყებულია საპროტესტო გამოსვლები. ბულგარეთში კი არჩევნების შედეგებმა შესაძლოა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და პოლიტიკური კრიზისიც გამოიწვიოს. ქვეყნის პრემიერმა თანამდებობის დატოვების შესახებ განცხადება უკვე გააკეთა. მოლდოვისა და ბულგარეთის ახალი პრეზიდენტების დაპირებების შესახებ ქეთი ჩოხელი გიამბობთ. ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის მქონე მოლდოვაში პირველად ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებში სოციალისტური პარტიის ლიდერმა გაიმარჯვა. ის ამომრჩევლებს ასოცირების შეთანხმების რეფერენდუმის გზით გაუქმებასა და რუსეთთან მჭიდრო ურთიერთობებს პირდებოდა. იგორ დოდონმა ხმების 52%-ზე მეტი დააგროვა.
საპრეზიდენტო არჩევნების მეორე რაუნდში მონაწილეობა მიიღო საარჩევნო სიაში რეგისტრირებულ ამომრჩეველთა 53%-ზე მეტმა. იგორ დოდონმა მიიღო 825.010 ხმა, მაია სანდუ მიიღო 761.924 ხმა. საარჩევნო კოდექსის თანახმად ის კანდიდატი, რომელმაც მეორე რაუნდში უფრო მეტი ხმა მიიღო, არჩეულად ითვლება. Igor Dodonis მეტოქე ევროინტეგრაციის მომხრე კანდიდატი მაია სანდუ არჩევნებზე დარღვევების შესახებ საუბრობს. Არჩევნები ცუდად ორგანიზებული იყო. Მე მოვუწოდე არჩევნებამდე ხელისუფლებას, რომ გაზარდოს ბიულეტენების რაოდენობა და გახსნას მეტი საარჩევნო უბნები საზღვარგარეთ, განსაკუთრებით კი საფრანგეთში, იტალიაში, რუმინეთში. ჩვენი თხოვნა უყურადღებოდ დარჩა, შედეგად კი ლონდონში, ბოლონიაში, ბუქარესტსა და პარიზში ბიულეტენები დღის მეორე ნახევარში დამთავრდა. გამარჯვებული კანდიდატის წინააღმდეგ საპროტესტო აქციაზე კიშინოვის ქუჩებში ასობით ადამიანი გამოვიდა. თავად დოდონი აცხადებს, რომ პრეზიდენტის რანგში პირველი ვიზიტით მოსკოვში ჩავა. გამარჯვებული პოლიტიკოსი მოსახლეობას სიმშვიდისაკენ მოუწოდებს. შედეგების მიუხედავად მოუწოდოთ მოსახლეობას სიმშვიდისკენ. ჩვენ არ გვჭირდება არეულობა და პროვოკაციები. მიმაჩნია, რომ უპირველეს ყოვლისა დამარცხებულმა მხარემ მხარდამჭერებს სიმშვიდისკენ უნდა მოუწოდოს. Კიდევ ერთი ქვეყანა, სადაც საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში რუსეთთან დაახლოების მომხრე კანდიდატმა გაიმარჯვა ევროკავშირის წევრი ბულგარეთია. აქ პრეზიდენტი დამოუკიდებელი კანდიდატი 53 წლის გადამდგარი გენერალი რუმენ რადევი გახდა. რადევი რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების გაუქმების მომხრეა. ეს ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი მისიის დასაწყისია. მე ვიმუშავე უსაფრთხო, განვითარებული, ერთიანი ბულგარეთისთვის. არჩევნების წინასწარი შედეგების გამოცხადებისთანავე ბულგარეთის პრემიერ-მინისტრმა ბოიკო ბორისოვმა გადადგომის შესახებ განაცხადა. ბორისოვმა პირობა დადო, რომ თანამდებობას დატოვებდა, თუ არჩევნებში მისი თანაპარტიელი დამარცხდებოდა. პოლიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ბორისოვის გადადგომას ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნვა მოჰყვება. ბულგარეთის პრეზიდენტს ძირითადად ფორმალური როლი გააჩნია, თუმცა მას კრიზისულ პერიოდში მთავრობის დათხოვის უფლება აქვს. საქართველოში ორდღიანი ვიზიტით რუსი ბიზნესმენები იმყოფებიან. რუსეთისა და საქართველოს ბიზნეს წრეების წარმომადგენლების შეხვედრა უკვე გაიმართა. რუსი ბიზნესმენების განცხადებით ისინი დაინტერესებულები არიან სოფლის მეურნეობით, ასევე სატრანსპორტო და ჯანდაცვის სფეროებით. ვიზიტის დეტალებსა და შეფასებებს ლიკა ალელიშვილი გაგვაცნობს. ლიკა, მოგესალმებით და გისმენთ. დღეს რუსი ბიზნესმენები საქართველოში ორდღიანი ვიზიტით იმყოფებიან. პირველი შეხვედრა მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან შედგა. ამბობენ, რომ მათ სტუმრობას პოლიტიკასთან კავშირი არ აქვს და ისინი საქართველოში ბიზნესის სხვადასხვა მიმართულებით არიან დაინტერესებულები. საქართველოში ბიზნესმენებთან შესახვედრა ჩამოვედით. არანაირი პოლიტიკა. ეს ბიზნესია. ჩვენ გსურს ვითანამშრომლოთ ქართველ კოლეგებთან, უფრო კერძოდ მცირე და საშუალო მეწარმეებთან. იმედი გვაქვს კონკრეტულ შედეგებს დავდებთ. ჩვენი კომპანია იურიდიული კომპანიაა და ამ შემთხვევაში თავაზობთ ჩვენს მომსახურებას საქართველოში დაარსებასთან დაკავშირებით და ყველა სხვა პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც მათ შეიძლება გაუჩნდეთ. ძირითადი სფეროები არის სატრანსპორტო სფერო, ასევე სადისტრიბუციო სფერო, ტურიზმი, ბიზნეს კონსალტინგი და ასევე სამშენებლო სექტორი და სარემონტო მასალების წარმოება. მათი დაინტერესებული სფეროების მიხედვით გავუგზავნეთ ჩვენს წევრებს, შევარჩიეთ შესაბამისი კომპანიები, დაინტერესდა 40-მდე ბიზნესმენი და დაიგეგმა მხოლოდ B2B შეხვედრები. ეს არ არის ბიზნეს ფორუმი. ჩატარდა რამდენიმე პრეზენტაცია ქართული კომპანიების მხრიდან და შემდეგ უკვე B2B შეხვედრები, ბიზნესის ორმხრივი შეხვედრები, სადაც განიხილეს შესაძლო სამომავლო პარტნიორობა. ცოტა ხნის წინ თავად რუსეთის საგარეო უწყებამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ საქართველოს რუსი ბიზნესმენების ვიზიტი შედგებოდა საქართველოში. ეს განცხადება გრიგორი კარასინისა და საქართველოს პრემიერის სპეციალური წარმომადგენლის შეხვედრის შემდეგ გავრცელდა. თუმცა დღეს ზურაბ აბაშიძემ თქვა, რომ არც მას და არც სახელმწიფო სტრუქტურებს მის დაგეგმვასა და განხორციელებაში მონაწილეობა არ მიუღიათ. თავის მხრივ რუსული კომპანიების წარმომადგენელთა ნაწილი იმედს გამოთქვამდა, რომ ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში სახელისუფლებო წრეებთან შეხვედრასაც შეძლებენ. რუსი ბიზნესმენები ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობაზეც საუბრობენ. რუსი ბიზნესმენების ვიზიტს პოლიტიკური შეფასებებიც მოჰყვა. საქართველოში ორდღიანი ვიზიტით ვიმყოფებით. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ დიპლომატიური ურთიერთობები აღდგება, რადგან წლების სიყვარული და რუსეთ-საქართველოს შორის დიდი ხნის ურთიერთობები ყოველთვის არსებობდა. ბიზნესის სრულფასოვანი კეთებისთვის ოფიციალური ურთიერთობები არ ყოფნის. იმედი გვაქვს, რომ ურთიერთობები გაღრმავდება და გაგრძელდება. როდესაც არსებობს უნიკალური შესაძლებლობა, რომ ურთიერთობა გავაღრმავოთ ევროკავშირის 600 მილიონიან თანამედროვე ბაზართან, ჩვენ ხედავთ, რომ ნაცვლად ამისა მიდის მოლაპარაკებები
რუსეთის რუს ბიზნესმენებთან, რუსეთის ბაზართან. პოლიტიკური შეთანხმებების, დიპლომატიური შეთანხმებების საფუძველი და წინაპირობა არ არსებობს, თუმცა ეკონომიკური ურთიერთობებზე, ისიც რაღაც შეზღუდული ფორმატით საუბარი არის. რაც შეეხება დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას, მე გავიმეორებ, რაც არაერთხელ ვთქვით უკვე ბოლო ხანს, რომ ეს საკითხი დღესდღეობით არ დგას და ვერც განიხილება. რადგან არანაირი პროგრესი აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით არ არის. რუსი ბიზნესმენების სტუმრობას მთავრობის წევრებიც გამოეხმაურნენ. ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ მათთვის შესახვედრად არავის მიუმართავს. საგარეო საქმეთა მინისტრი კი ამბობს, რომ რუსული ბიზნესი საქართველოში წარმოდგენილია. მიხეილ ჯანელიძის განცხადებითვე გასაკვირი არაფერია, რომ რუსი ბიზნესმენები საქართველოს საინვესტიციო პოტენციალს ეცნობიან. თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურებს მათი ვიზიტის განხორციელებაში მონაწილეობა არ მიუღიათ. რუსული ბიზნესი ყოველთვის იყო წარმოდგენილი საქართველოში და ეკონომიკური ურთიერთობები, სავაჭრო ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის ვითარდება, ამიტომ არაფერი გასაკვირი არ არის იმაში, რომ რუსი ბიზნესმენები და რამოდენიმე კომპანია ჩამოვიდა საქართველოში და დაინტერესდა საინვესტიციო თუ სავაჭრო პოტენციალით. ჩემთან არ არის შემოსული არანაირი მოთხოვნა. რუს ბიზნესმენებს საქართველოში სოფლის მეურნეობა, ჯანდაცვისა და ტრანსპორტის მიმართულებები აინტერესებთ. ეკონომიკის მინისტრის მსგავსად სოფლის მეურნეობის სამინისტროში წაცხადებენ, რომ რუს ბიზნესმენებს შეხვედრის სურვილით ოფიციალურად არ მიუმართავთ. შესაბამისად, ამ ვიზიტის ფარგლებში მათი შეხვედრა ვერ მოხერხდება. მადლობა ლიკა ანელიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს მთავრობამ კი ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური მდივნის თანამდებობაზე ზურა პოლულიკაშვილი წარადგინა. პოლულიკაშვილი გიორგი კვერიგაშვილმა მინისტრთა კაბინეტსა და დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებს გააცნო. საერთაშორისო ორგანიზაციის ასეთ მაღალ თანამდებობაზე საკუთარ კანდიდატურას საქართველო პირველად წარადგენს. ზურაბ პოლულიკაშვილი იყო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და ეკონომიკის მინისტრიც. ამჟამად ესპანეთში საქართველოს ელჩია. გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია უდიდეს როლს ასრულებს ტურიზმის როგორც ეკონომიკური ზრდის, ინკლუზიური განვითარებისა და გარემოს მდგრადობის შენარჩუნების მამოძრავებელი ძალის მნიშვნელობის განმტკიცებაში. ამ სტატუსით მას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევაში, რისთვისაც ჩვენი მზადყოფნის შესახებ ჩვენ ერთ წელიწადზე მეტია, რაც განვაცხადეთ. ყურადღებას გავამახვილებ იმ მიზეზებზე, თუ რატომ ვუცხადებ ჩვენს ელჩს პოლულიკაშვილს უპირობო მხარდაჭერას. პირველ რიგში ელჩი პოლულიკაშვილის გამოცდილება ზუსტად პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომელთა დაკმაყოფილებაც აუცილებელია გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის რთული საქმიანობის შესასრულებლად. დღეიდან ფაქტიურად ჩვენ ვიწყებთ უკვე საარჩევნო კამპანიას. ეს არის ძალიან დიდი თანამდებობა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის. საკმაოდ რთული არჩევნები გველის, თუმცა მე ხაზგას მიჩემეზლი აღვნიშნა, რომ ალბათ სხვა ნებისმიერ კანდიდატს არ ექნება ესეთი სრული მხარდაჭერა თავის ქვეყნისგან, როგორც მე დღეს ეს ვიგზენ. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ გვაქვს რეალური შანსი, რომ გაეროს სპეციალიზებულ სააგენტოში, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში წარვადგინოთ ჩვენი კანდიდატი ესეთ მაღალ თანამდებობაზე. ეს არის განპირობებული რამოდენიმე ფაქტორით, ამის მნიშვნელობა. პირველი, რომ ტურიზმი ჩვენთვის არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ეკონომიკური განვითარებისთვის. სოფლიოს 160 ქვეყანასთან ერთად საქართველო გლობალური მეწარმეობის კვირეულს მასპინძლობს. ინიციატივა მეწარმეობის პოპულარიზაციისა და სამეწარმეო საქმიანობაში ახალგაზრდების ჩასართავად მათი წახალისებისკენ არის მიმართული. მიზანი სტარტაპების პოპულარიზაცია და მიღწეული წარმატების დამწყები ბიზნესმენებისთვის გაზიარებაა. რაზეა გათვლილი სამეწარმეო საქმიანობის კვირეული და რა ინფორმაციას მიიღებენ ტექნოპარკში ბიზნესი დაინტერესებული მოქალაქეები? ნიკა მუკბანიანი, გოჩა მერაბიშვილი დეტალებით. გაერთიანებული არის რამდენიმე მიდგომა, რომელიც ხელს უწყობს მომხმარებლებს და ლომბარდებს საკუთარ ურთიერთობა გამარტიონ. სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული ბორის კიკნაძე საკუთარ პროექტზე საუბრობს. ვებგვერდი, რომელიც თანაგუნდელებთან ერთად შექმნა, ლომბარდსა და მის კლიენტებს შორის ურთიერთობას ამარტივებს და სალომბარდე ბიზნეს ახალ შესაძლებლობებს სთავაზობს. საკუთარ პროექტს სამეწარმეო კვირეულის ფარგლებში საზოგადოებასა და სხვა დამწყებ ბიზნესმენებს აცნობს. სამეწარმეო კვირეული სამაოდ საინტერესო პროექტია თავისი ასეთად განს გვეხმარება წარმო
გამოუჩნდეთ საზოგადოების წინაშე და ასევე ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ ახალ ბედა მეწარმეებს და რჩევები მივცეთ, თუ როგორ შეიძლება მაგალითად ფაუნის მსგავსად განავითაროთ საკუთარი იდეა და შექმნან ბიზნესი. Კიდევ ერთი დამწყები ბიზნესმენი, რომელმაც საზოგადოებას საკუთარი პროექტი წარუდგინა, პიტერ თომაძია. კომპიუტერული თამაშებითა და ანიმაციებით 15 წლიდან დაინტერესდა. ამ ეტაპზე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ანიმაციური ფილმების 5 სტუდია აქვს და მათზე მუშაობას უკვე სხვებს ასწავლის. 20 რეგიონში ვატარებ ყოველწლიურად ანიმაციური ფილმების ფესტივალს. ასევე გვაქვს 5 სტუდია, სადაც სისტემატიურად ახალგაზრდები სწავლობენ ამ სფეროს. და ამ ზუსტად ამ ბათუმის ფესტივალზე, რომელიც ყოველწლიურად ბათუმში ტარდება, ჩადიან, ერთმანეთს ეცნობიან, ინფორმაციის გაცვლა ხდება. ახალგაზრდები ჩამოდიან ჩვენთან თბილისში და ვრთავთ კომერციულ საერთაშორისო პროექტებში, სადაც უკვე თავის რეალიზებას ახდენენ. გლობალური სამეწარმეო კვირეულის ფარგლებში პირველი დისკუსია სახალხო დაფინანსებაში გაიმართა. Crowdfunding-ის მიზანი სტარტაპებისთვის დამატებითი დაფინანსების მოზიდვაა. საჯარო დისკუსია, რომელიც გაიმართა, ეს არის ეგრეთ წოდებული crowdfunding-ის სისტემების შექმნის შესახებ საქართველოში. საძლევს ხალხ შესაძლებლობას, რომ სახნა გაუსრულო, გახდნენ ინვესტორები საინტერესო სტარტაპების, იყვნენ მოწილები ამ კომპანიების და შემდგომი წარმატება ერთად უკვე შეუძლიათ შემდგომ კონკრეტულ კაპიტალიზაციაში გადაიზარდოს. საქართველოს მსოფლიოს 160 ქვეყანასთან ერთად გლობალურ სამეწარმეო კვირეულს წელს პირველად მასპინძლობს. კვირეულის მიზანი მეწარმეობის პოპულარიზაცია და სამეწარმეო საქმიანობაში ახალგაზრდების ჩართულობის სახალისება. კვირეული პრემიერ-მინისტრმა ამერიკის ელჩთან ერთად გახსნა. ქართველებმა ჩვენ გამოვაჩინეთ არაერთი მაგალითი სოლიდარობისა, ოდესაც ადამიანი გასაჭირშია. ჩვენ უნდა ვისწავლოთ დღეს, მხარი დაუჭიროთ და სოლიდარობა გამოვიჩინოთ ინოვატორული იდეებისადმი, იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიყვანოთ, თანაც ძალიან ჩქარა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის რომ ახალგაზრდებს მიეცეთ სტიმული, რომ მაქსიმალური ჩართულობით აწიონ დაფინანსება ახალი იდეების განსახორციელებლად. მოხარულები ვართ, რომ გლობალური მეწარმეობის კვირეულის თანადამფინანსებლები ვართ. ფიქრობთ, ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ დავეხმაროთ საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში, სამუშაო ადგილების შექმნაში და მეწარმეობისადმი ახალი თაობის დამოკიდებულების გაუმჯობესებაში. ღონისძიების ფარგლებში მთელი კვირის განმავლობაში დაგეგმილია დისკუსიები ისეთ თემებზე, როგორიცაა ინოვაციების განვითარება, აგრომეწარმეობა და სტარტაპების ფორმირება. გლობალური მეწარმეობის კვირეული 20 ნოემბრამდე გაგრძელდება. კომპანია საქართველოს დაზარალებული მეანაბრეების აქციას ინიციატივა ჯგუფის ნაწილი კომპანიის დამფუძნებელს შეხვდა, თუმცა კონკრეტულ სამოქმედო გეგმაზე ვერ შეთანხმდნენ. დაზარალებული მეანაბრეები აცხადებენ, რომ შეკითხვაზე რა სქემით მოხდება ფულის დაბრუნება, პასუხი ვერ მიიღეს. ხელისუფლებას კი დახმარების თხოვნით უკვე მიმართეს. დღესვე დაზარალებულებმა აქცია ეროვნულ ბანკთან გამართეს. საქმეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური იძიებს. საინიციატივო ჯგუფს შეხვდა მერაფერაძე. მე სიტყვასიტყვით გეტყვით მის სიტყვებს. მან განაცხადა, რომ ამ წუთში მისი ყველა ქონება, ყველა აქტივი არის დაყადაღებული. მთელი რესურსია ფინანსური პოლიციისა ჩართული, რომ ძალიან მალე, უმოკლეს დროში, იქნას გარკვეული, სად წავიდა ხალხის ფული, ეს ერთი. მეორეც, რეალურად რა ქონებებს ფლობს არა მარტო მერაფერაძე, არამედ მისი ოჯახის წევრები. მაღალმთიან აჭარაში მოსახლეობა ხეობიდან გასახლებას ითხოვს. ხულოს რაიონის სოფელ ყინჩაურში 60-მდე ოჯახი შიშობს, რომ ხულოსა და შუახევში მშენებარე ჰესის ერთ-ერთი გვირაბი, რომელიც ამ სოფელზე გადის, სოფელს დამეწყურის საფრთხეს უქმნის. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში გაჩნდა ნაპრალები, დაშრა წყალი და მოსავლის რაოდენობა მიკლო. ის რომ სოფელში მეწყერ საშიში ზონები არსებობს, ხულოს მუნიციპალიტეტის მიერ დაკვეთილი გეოლოგიურ გეოფიზიკური დასკვნაშიც წერია. ამის მიუხედავად, ხულოს მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ეს გასახლების აუცილებლობა არ დგას და სოფელ საფრთხე არ ემუქრება. დეტალები კი ნახეთ რეპორტაჟში მაღალმთიანი აჭარიდან. ხულოში სოფელ ყინჩაურის 59-მა ოჯახმა ხეობაში შესასვლელი გზა გადაკეტა და ჰესის მშენებელი კომპანიის აჭარის წყალი ჯორჯიას კუთვნილი მანქანები სამშენებლო ობიექტზე არ შეუშვა. ამ ფორმით ადგილობრივმა მოსახლეობამ შუახევ ჰესის მშენებლობის პროცესი გააპროტესტა. ამბობენ, რომ სოფელი, რომელიც ეროზიის ზონაშია, ჰესის მშენებლობამ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო. შიშობენ, რომ შესაძლოა სოფელი დაიმეწყროს და მთლიანად მიწის ქვეშ მოიყოლოს. ამიტომ ხელისუფლებას გასახლებას თხოვენ. რაც გვირაბის გაყვანა დაიწყეს, იმის
მერე მივიღეთ ჩვენ მიწის ბზარები, სახლების დაბზარვა, წყლების დაშრობა, მოსავლიანობის ნაკლებობა. აქ ახლა დიდი ზამთარი მოდის, რა გულით ვიყოთ ამ ხალხმა, როცა ეს მოსალოდნელია ამისთანა მეწყეშაში ჩვევა. Რომ გაწმინდება შიში თარვა, რომ როდის დავიმეწყრებით. ისე დაპობილია მიწები, დაბზარულია და დახეთკელია და სამშვიდობოს გაყვანას ვითხოვთ. ეს ორი სახლი ერთმანეთისგან 12 მეტრითაა დაშორებული. ახლა ორივე სახლი დაკეტილია. ერთის მეპატრონეს, როგორც სოფელში ამბობენ, ეროზირებული პერიმეტრის გამო სასწრაფო გასახლება ელოდება. მეორე ოჯახს კი არა. ამირან სურმანიძე იმ სახლის მეპატრონია, რომელიც არ გაასახლეს. ამბობს, რომ სახლი პირუტყვიანად დატოვა, რადგან ეშინია ზამთარში მეწყერმა არ ჩაიყოლოს. რავას დათოვლა და ციტოვლე ვენახი წეიღო იქით ამ ხარიდან და ბოსელმა გადაწოლა და იწყო იმის შემდეგ უკვე აღარ ცხოვრობს. არც ცხოველები არ იყო საჩინაური. ცხოველები გავხიზნე, იმიტომ რომ მოგადაბრუნდეს საცხოვრებელი საქმე ცხოველებისას აწემეყვანა მერე და მეზობელთან ყოველ გადაყვანი. და ჩვენ იმის შიშის მოლოდიში ვართ, უბრალოდ რომ როცა მაგარი წვიმარეს ან თოვლი რომ მოვა და თოვლი დნობასო და იწყოს ის მასას აწავა. რომელი დრენაჟები და რა უთავდება უბრალოდ და ჩვენ უკვე გვეშინია აფეთქებების გამო წყლები დაწყდა. ეს თავისავად რაღაცას გამოიწვევს ეს მე მგონი მთლიანად, აი მთლიანად მთელი სოფელი არის საჩინაურობაში და უნდა მიგვაქცეს ყურადღება. შუახევჰეს საჭარის წყალი ჯორჯია აშენებს. კომპანია მოსახლეობის პოზიციას არ იზიარებს. კომპანიის განცხადებაში ნათქვამია, რომ 2014 წლიდან განხორციელებულმა ინსპექტირებამ აჭარის წყალი ჯორჯია საქმიანობასა და შენობა ნაგებობების დაზიანებას შორის კავშირი ვერ გამოავლინა. იგივე პოზიცია აქვს ხულოს გამგებელსაც. იყო ეს მეწყერი, მაგრამ ეს არის მდგრადი და ამ ეტაპზე რაიმე სასიშროება საფრთხე მოსახლეობას არ ემუქრება. არის გარკვეული პრევენციული ღონისძიებები გასატარებელი. იქ არის დრენაჟის სისტემა გასაკეთებელი და კიდე რამოდენიმე ადგილას კედელია ჩამოსასწრები, რასაც მუნიციპალიტეტის გამგეობა ადრიანად გაზაფხულზე დაიწყებს მუშაობას. ინსპექტირების შედეგების შესაბამისად ხულოსა და შუახევის მუნიციპალიტეტებში გამოვლენილი იქნა 162 დაზიანებული შენობა-ნაგებობა, რომელთა უმრავლესობა აქტიური მეწყრული პროცესებისა და სამშენებლო სტანდარტების დარღვევით აშენებულ შენობებს წარმოადგენდა. შესაბამისად განხორციელებულმა ინსპექტირებამ ვერ გამოავლინა მიზანშედეგობრივი კავშირი აჭარისწყალი ჯორჯიას საქმიანობასა და შენობა-ნაგებობების დაზიანებას შორის. სოფელ ყინჩაურის მოსახლეობა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან შეხვედრას ითხოვს. აჭარის მთავრობაში კი კომენტარი დღეს არ გაკეთებულა. ახლა რეკლამის შემდეგ თქვენ ახავთ. მიმდინარე რეაბილიტაცია და მიმდინარე ვერის კალაპოტის ფორმირების პირველი ეტაპის დასასრული და სამუშაოები ჩატარდა რისკის შესამცირებლად და უზრუნველყოფს თუ არა კალაპოტში მოწყობილი ინფრასტრუქტურა მიმდინარე ვერისგან მომდინარე საფრთხის შეკავებას. დედაქალაქის მერიის პროექტი და ექსპერტთა შეფასებები ნახეთ მარიამ სეთურიძის რეპორტაჟში. კავკასიის უდიდესი წიგნსაცავი, სადისკუსიო და ლიტერატურული კლუბი ქუთაისში, სად იხსნება მასშტაბური საცავი, სადაც მილიონამდე წიგნი განთავსდება, რა ინფრასტრუქტურა მოეწყობა და იქნება თუ არა სივრცე თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი, რა პერსპექტივას უქმნის ქალაქს ახალი პროექტის განხორციელება და როგორია სტუდენტების მოლოდინი. ნახეთ ირაკლი აკობიას რეპორტაჟი ქუთაისიდან.